მის საქართველო ნინი გოგიჩაიშვილი ცეკვავენ ვარსკვლავების მეცხრე სეზონის ერთ-ერთი მონაწილეა. ნინის მისი ოჯახი აქტიურად გულშემატკივრობდა. მისი გამოსვლის შემდეგ მისმა დედამ, ჟურნალისტმა ნათია ბანძელაძემ ემოციური პოსტი მიუძღვნა ქალიშვილს და მცირე ხნის წინ გარდაცვლილ მეუღლეს, მსახიობ გიორგი გოგიჩაიშვილს. განერვიულეთ გიო, პირველი შენ მისწერდი, როგორ მოიფერებოდი? არ ვიცი რას ვუყურე, რა დავინახე, რას მოვუსმინე. შენ გრძნობდი მენატრები, შენი სხივები სულ ჩვენშია, მიყვარხარ. თეადარჩია სოციალურ ქსელში ეხმაურება ეკლესიაში მიმდინარე ბოლო დროინდელ მოვლენებს და წერს, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის განადგურებას ადრეც არაერთხელ ცდილობდნენ. მოცეკვავის სტატუსში ამოიკითხავთ: ისევ 90-იანი წლები მახსენდება, როცა ჩვენი უწმინდესის განადგურებას ლამობდნენ აბსურდული ცილისწამებებით. მას შეუნდოდა აპატია ყველას, როგორც ჯვარზე გაკრულმა და ნაწამებმა ქრისტემ. მადლობა მათ ამისთვის და დიდება. მახსენდება ისიც, რომ ისინი დაისაჯნენ, ვისაც ამაში ხელი ერია. დარწმუნებით ვიცი, რომ ახლა ჩვენი უტკბილესი და უმთავრესი ადამიანი საქართველოსთვის, ამ ხალხისთვის ლოცულობს და ევედრება ღმერთს, რომ შეუნდოს მათ, რადგან არ იციან რას ჩადიან. მადლობა ღმერთს ჩვენი პატრიარქისთვის, რომ არა მისი სიყვარულისა და დათმენის ძალა ჩვენ ერთმანეთს გადავჭამდით. ქართველი მსახიობი ირაკლი კვირიკაძე დეტექტივში Now is Everything ენტონი ჰოპკინსთან ერთად თამაშობს. ირაკლი მთავარ როლს განასახიერებს. ის ფოტოგრაფია, რომელიც ძმის გარდაცვალებას გლოვობს და პარალელურად მეგობარი გოგონას გაუჩინარების მიზეზი უნდა იძიოს. ფილმის მეორე ტრეილერი კი სულ ცოტა ხნის წინ გამოვიდა.